კარგი დამოუკიდებელი საქართველოს და ქვეყნის პირობებს ჩატარებულა ერთად რომ შევაჭამოთ. Aim is very simple. Within the framework of our constitution and our legislation, to make this so-called government here people's voice. And people's voice is enraged. They are very unhappy the way those elections were conducted. They are very unhappy that there was no free will, there was no freedom of expression of opinion. They are very, very unhappy with the results because everybody understands that those results were rigged and fixed. ჩვენ არჩევნებს ჩატარებულად არ ვაღიარებთ და მის შედეგებს არ ვცნობთ. გათავისუფლებს სამსახური და რამდენი სხვა ჩამოთვალო მეშახტეებს, ხართო მეშახტეებს. უზარმაზარი ტრაგედია მოხდა თბილისის ცენტრში. ორი ახალგაზრდა ბიჭი გავარდა არა მხოლოდ იმიტომ, რომ 800 000-ზე მეტ ადამიანს წარმოადგენთ.